მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რას კარნახობთ თქვენი ინტუიცია? რას გრძნობთ? მოდით ვნახოთ, თუ ვერაფერს ვერ გრძნობთ, მაშინ ტარო დაიხმარეთ. ვნახოთ აბა, რას კარნახობთ თქვენი ინტუიცია? როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? იმ ბედნიერებას თქვათ, რომელიც მოდის მომავლიდან, მაგრამ თქვენ ჯერ ვერ გრძნობთ ამას. ნახოთ აბა, რა სახის ბედნიერება იქნება ეს, რომელსაც ინტუიციურადაც კი ვერ გრძნობთ თქვენ. ნახოთ. ბედნიერება, დიახაც, ბედნიერება, რომელიც უკავშირდება მამაკაცს. ეს ისეთი მოულოდნელი იქნება თქვენთვის. ისეთი მოულოდნელი, ისეთ რა არის, ეხლა გაქვთ ისეთი განწყობა, რაღაც ცოტა დეპრესიული, ცოტა დაფიქრებული, ცოტა ფიქრიანი, რომ რაღაცნაირად იმედი არც კი გაქვთ, თუ ახლო პერიოდში რამე შეიძლება სიახლე იყოს, სანაც ასეთი სიახლე. ბედნიერი არკანები, ამოდის აი აქ რაღაცა ცოტა ისეთ ბარიერი გაქვთ, ბარიერი გადასალახი, და ეს ბარიერსაც ძალიან კარგად ადვილად გადალახავთ, რვიანის კვერთხები ამოვიდა. ეს არის მოვარდნილი ბედნიერება, სწრაფი ბედნიერება, სწრაფი ამბავი, რომელიც აი გაგახარებთ უსაზღვროდ. მაგრამ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან, როგორმე. ეს არის სიტუაცია, ეს არის უკმაყოფილება, ეს არის დარდი, რომელიც თქვენ გაქვთ წარსულიდან, რომელიც მოყვებათ წარსულიდან. ეს თქვენ აღარ დაგჭირდებათ. მომავალი იქნება სასწაულად, ამას შეხედეთ. მომავალი, თქვენი მომავალი. ინტუიციურად, ნუ თუ ვერაფერს ვერ გრძნობთ, ნიშნები, მინიშნებები მაინც არ არის ასეთი, რომ რაღაცნაირად იგრძნოთ. აი ეს ბედნიერი მომავალი, რაც დაკავშირებულია ოჯახთან, საყვარელ მამაკაცთან, უძრავ ქონებასთან, სოციუმთან, წარმატებასთან. აი ეს არის ეს არკანი, რომელიც პასუხისმგებელია ამ ბედნიერებაზე, მრავალმხრივ ბედნიერებაზე, კარიერული წარმატება. ახლა მე მაინტერესებს თქვენი ენერგეტიკა როგორი, აი განწყობა, ეხლანდელი თქვენი განწყობა მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენს განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენი განწყობით ვიზიდავთ ჩვენს მომავალს, ხო? მოდით ვნახოთ აბა. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ფიქრები ჩანს და თქვენი როიტყვენ აი წყენები რაღაცნაირად წარსულზე იმ ადამიანების მიმართ, ვინც თქვენ გაწყენინათ, ვინც გადაგეღობათ და უშათ გზაზე და ხელი შეგიშალათ წარმატებაში, მოდით ამ ადამიანებზე ნუ ვიფიქრებთ, ხო? წარმოთქვით მადლობა იმისათვის, რომ სწორედ აი ამ ადამიანების წყალობით თქვენ ისწავლეთ ცხოვრება და სწორი რაბიჯების გადადგმა. მოდით ასე გავაკეთოთ. ჩანს წარმატება, მაგრამ ამავე დროს თქვენი ნოსტალგიური ხასიათი, ნოსტალგიურ ბუნებაზე ხართ. ნახეთ რა კარგია. ოჯახის შექმნა, საყვარელი ადამიანის გვერდით ყოფნა. ერთგული ადამიანის, ერთგული თანაც. თან ამავე დროს წყალქვეშა დინებებიც გამოჩნდა, იმიტომ რომ როცა ასეთი დიდი ბედნიერება მოდის, იქ ყოველთვის არის აი ესეთი წყალქვეშა დინებები, რასთანაც უნდა იყოთ ფრთხილად, რაც უნდა გაითვალისწინოთ. ეს ბუნებრივიცა, ამან არ უნდა შეგაშინოთ. დიდი წარმატებების ფონზე ყოველთვის არის ესეთი რაღაცა. აი ნახეთ, როგორი ბედნიერება მოდის თქვენკენ. წარმატება, წარმატება და წარმატება, სულ მწვანე ფერი, მწვანე სიყვარულის ფერია. გულის მეხუთე ენერგეტიკული არხის ფერი, გულის ჩაკრა არის მწვანე ფერი. ძირითადად ჭარბობს სულ მწვანე ფერი. ახალი ამბავი, რომელიც მოდის თქვენს ყურამდე, ინფორმაცია, რომელიც ცოტა დაგაფიქრებთ, მაგრამ ეს არ ეხება თქვენს პირად საკითხებს. ეს ეხება უფრო, მე ვფიქრობ, რომ უფრო ჯანმრთელობას. აბა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა როგორ ჩანს. თქვენი ჯანმრთელობა,
თქვენი ჯანმრთელობა ცოტათი მისახედია, ბევრი არაფერი, ეს დაკავშირებული უფრო ემოციებთან. Ну, დამამშვიდებლები დაგჭირდებათ და დასვენება, დასვენება. Ეხლა ესეთი დრო არის, წელიწადის ცხელი დრო, თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად დაისვენოთ და თავს მიაქცეთ ყურადღება. Აი ნახეთ. Თქვენი დასვენება და ბედნიერება. Აი ესეთი დასვენებული გონებით, დასვენებული ორგანიზმით, დასვენებული ფსიქიკით დახვდით იმ დიდ ბედნიერებას, რომელიც ჯერ არიცით. დახურული წიგნი, რომელიც შეიცავს რაღაც ისეთ ინფორმაციას, რომელიც ნათელი გახდება თქვენთვის ძალიან. აქვე არის სანთელი და ეს არის 10-იანი მონეტების 10-იანი, საერთოდ ზოგადად ახალი ციკლის დაწყება, ახალი ეტაპის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ მზად უნდა იყოთ აი ამ ბედნიერებისთვის. ნახოთ, რა სახის ბედნიერება იქნება ეს. ერთად შემო, ნახეთ. Თან კაროლის მონეტები, თან ფინანსური გამარჯვება, თან ფინანსური წარმატება, კარიერული წარმატება, შვილის სკოლა, გამრავლება, დაოჯახება. Ну, აი ეს ყოველმხრივად წარმატებული არკანია. ეხლა მე მაინტერესებს რა პერიოდში მოხდება აი ეს თქვენი აი ეს ბედნიერება, მოდით ნახოთ. ეს შევეკითხოთ რომელ დასტას ეხავე მოვიტან. მოვიტანე წითელი და შავი ბრილიანტების დასტა და აქ მეტნაკლებად შეიძლება ვილაპარაკოთ რაღაც პერიოდებზე და მიახლოვებით დროზე. ნახოთ, რა პერიოდში მოვა თქვენთან ბედნიერება, როდის იქნება ეს ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ, აბა როდის დადგება, რა პერიოდში, რამდენ ხანში. რამდენ ხანში, ზაფხულის პერიოდი. დაიმახსოვრეთ, ზაფხულის პერიოდი 9 რიცხვი. 9 დღე, 9 კვირა. შეიძლება გადავიდეს შემოდგომაზედაც, იმიტომ რომ მე-9 თვე, ეს არის სექტემბერი. უფრო ცხელი სეზონი. ცხელ სეზონზე მოხდება აი ეს რაღაცა ბედნიერება. აი ნახეთ, ეს თქვენი ბედნიერება, რომელიც უკავშირდება ერთის მხრივ ფინანსებს, მეორის მხრივ მამაკაც, საქმიან მამაკაც. არ არის გამორიცხული, რომ ეს მამაკაცი იყოს სწორედ აი ეს თქვენი მეორე ნახევარი. ეს ერთი მნიშვნელობით შეიძლება მეორე ნახევარი იყოს საქმიანი პიროვნება, ან მეორე მნიშვნელობით შეიძლება იყოს კარიერული გამარჯვება. გესმით? ეს თქვენთვის, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია და რომელიც ძვირფასია აი ახლა ამ ეტაპზე, იმ ბედნიერებაზეა საუბარი. მოდით ნახოთ პრიორიტეტულად თქვენთვის რომელი ბედნიერება უფრო ისევ ამას შევეკითხოთ, რომელი ბედნიერება უფრო მნიშვნელოვანია ახლა თქვენთვის, რომელი ბედნიერება უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის, ნახოთ. პირადი საკითხები. პირადი საკითხები უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის. მოდით ნახოთ პირად საკითხებთან დაკავშირებით. მომავალ წელს როგორ ხედავთ თქვენ ორაკული პირად საკითხებთან დაკავშირებით? ეხლა ძალიან მალე რომ რაღაცა დიდი ბედნიერება მოდის, ეს გასაგებია. მაგრამ მომავალ წელს როგორ ხედავთ აი ამ ბედნიერებასთან, ამ ბედნიერების შენარჩუნება. ბედნიერება მოდის, მაგრამ მისი შენარჩუნებაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ხო ესეა, ხო მეთანხმებით? მისი შენარჩუნება, ბედნიერების შენარჩუნება, ამას შეხედეთ. ნახეთ. ეს ბედნიერება პირდაპირ უკავშირდება დაწყვილებას, დაოჯახებას. ეს არის თქვენთვის. ნახოთ, რას მოიტანს თქვენთვის აი ეს ბედნიერება, ეს დაოჯახება. და ამოვიდა მამაკაცი. ეს გაშლა ქალბატონებისთვის ყოფილა. ამოდის მამაკაცი პირდაპირ თქვენს გვერდზე, აი აქვეთ, აი ესე. და მესამე არკანიც ამოვიღოთ. ცხრიანის კვერთხები. აქ წარმოიშობა რაღაცა ისეთი პატარა გაუგებრობა, რომელიც აბსოლუტურად
დაძლევადია დიალოგის გზით. კი ბატონო, და თქვენკენ მოდის სიმშვიდე, რა უნდა რაღაცა სასწაული. დაოჯახებასთან ერთად სულიერი სიმშვიდე. სოციუმში თქვენი ყოფნა, ხალხი ირგვლივ თქვენს მიმართ ბედნიერად და სიკეთით განწყობილი. უყვარხართ ხალხს, უყვარხართ. და ვნახოთ, სამი არკანი ამოვიღოთ თქვენთვის, ზოგადად თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს, ზოგადად. თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს, აბა ეს სამი არკანი. ამ ბედნიერებასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, როცა დიდი ბედნიერება მოდის, მე არაერთხელ მითქვა თქვენთვის, რომ ფრთხილად უნდა იყოთ, ჭკვიანად უნდა იყოთ, ფხიზლად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ეს ბედნიერება ხო რაც უფრო დიდია, რაც უფრო ძლიერია, რაც უფრო დიდი მასშტაბების არის, უფრო შეიცავს მეტ გაფრთხილებებს. გესმით? მეტ გაფრთხილებებს. ამიტომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ წონასწორობა. არ უნდა აგივარდეთ თავში, არ უნდა გაამაყდეთ პატივმოყვარეობაც, არ უნდა წარმოჩინდეს წინაპლანზე და არ უნდა გაგაფუჭოთ თქვენ ამ ბედნიერებამ. ეს უნდა მიიღოთ როგორც საჩუქარი, ღვთისა, როგორც ღვთის საჩუქარი, და უნდა იყოთ ფრთხილად, უნდა იმუშაოთ ამ ბედნიერების შენარჩუნებაზე, რომ არ გაგიფრინდეთ, გესმით? ისე როგორც მოვიდა თქვენთან, არაერთი შემთხვევა ყოფილა ამისი, რომ ადამიანი, რომელსაც აი ესე დიდი ბედნიერება შეხვედრია ცხოვრებაში, მან ვერ დააფასა ეს ბედნიერება და გაუშვა ხელიდან. თქვენც გეცოდინებათ ასეთი მაგალითები არაერთი. ხო, აი აქ ჩანს ამ დიდი ბედნიერების პარალელურად ჩანს გაფრთხილებაც. იმ გაფრთხილებას არ გაჩვენებთ აქ იყოს და რომ არ დაპროგრამდეთ. მოკლედ, ამ დიდი ბედნიერების მიღმა ჩანს დაფარული სიფრთხილები, რომელიც უნდა გამოიჩინოთ. უბრალოდ აი ეს გააკეთეთ, მეტი არაფერი, და შეგინარჩუნდებათ ეს თქვენი ბედნიერება დიდხანს, დიდხანს. და ზოგადად ვნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ სამყარო, სამყარო როგორ ხედავთ, როგორ გაფასებთ თქვენ სამყარო, როგორც პიროვნებას, როგორც პიროვნებას. თქვენთვის მატერიალური საკითხები უფრო მნიშვნელოვანია. მატერიალური საკითხები უფრო მნიშვნელოვანია და აქ რჩევა მაქვს ერთი, რომ ეს მატერიალური სიამენიც, ხო, მოდის სამყაროდან, როგორც ღვთის მადლი. თქვენ უნდა წარმოთქვათ ყოველი, აი 10 თეთრიც რომ იპოვნოთ ქუჩაში, ამისთვისაც მადლობა უნდა წარმოთქვათ სამყაროს მიმართ. და სამყარო ამადლირებას 10-ჯერ უფრო მეტად დაგიფასებთ. გახსოვდეთ ყოველი სიკეთის, რა სიკეთეს გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, მადლიერება წარმოთქვით. აი ნახეთ და არ დააყოვნებს სამყარო და გამოგიგზავნით აი ასეთ ბედნიერებას. სამყაროს უყვარხართ თქვენ. თუ თქვათ რამე მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, ისეთი რამაც ცრემლები მოგვარათ, რამაც გული გადგინათ, ეს ყველაფერი თქვენი გაკვეთილია, იცით, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. სამყაროს გაკვეთილი, განსაცდელი, ასე ვთქვათ. და თქვენ ამ გაკვეთილებით უნდა ამაღლდეთ მენტალურად. აი ეს არის გზა, გზა სინათლისაკენ და გზა გამარჯვებისკენ. თქვენ იმსახურებთ ამას, როგორც ჩანს. კარგით, შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის იყო ეს ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ ტაროსთან ერთად ასეთ თემაზე, როგორ ხედავს, როგორ ხედავთ ინტუიციურად თქვენს მომავალს, როგორ ხედავთ ინტუიციურად თქვენს მომავალს, რა გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად. ბედნიერება მართლაც მოდის თქვენკენ, ძალიან მნიშვნელოვანი, და გიცურებთ, რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება ჭკვიანურად.
რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც და იქ არის აპლიკაციების მითითებული WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, სადაც მოხდება დაროს გაშლა თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, როდის როგორ მოიქცეთ ამ თუნ სიტუაციაში, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან, წახვიდეთ თუ არა ემიგრაციაში, გადახვიდეთ თუ არა სხვა სამსახურში, დატოვოთ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, თუ თქვენ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. მოკლედ, რამდენი ადამიანიცა იმდენია შეკითხვებიც და თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, ხოლო ვისაც გამოწერილი გაქვთ, უღრმესი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა ყველას. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგატყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.